Bardolis municipality, Sopel Norgul, Chigzis, Muaspalt, Abisamushabi, Mimdinara, Obsiproctis, Mechaduit, Aspalti, Sapari, 8 kilometers Gantausteba, Samasocia Tessilaris, Revulabis Project, Shepesectia, Hotseleps, Arnsolitakis, Nahavar, Marnolis, municipality's budget, Idangamo, Opanahorki, Tana Dapina, Sabitan Hotseldeba. Aspalti Saparis, Motroba, Sopeli, Biglari, Central, Luxazet, Mimdinara, Obsarnsoli Project, is to his Asson Motstatia Tessilaria Gam Opi. Ეწდება ნორგიულში მოასფალტება ცენტრალურ ქუჩის პარალელურ ქუჩის სადაც დაიგება დაახლოებით კილომეტრი ასფალტის გზა ეს ყველაფერი დაჯდება დაახლოებით 320000 პარალელურად მიმდინარეობს ბეგლიარში იგივე სამუშაოები ბეგლიარის პატარას და დიდის ცენტრალურ გზის მოასფალტება სადაც ნახევარი იყო დარჩენილი და დამთავრდება ისიც დაახლოებით 10 დღეში. ადრე არ გაკეთებულა ეს გზა და დღეს კეთდება და ძალიან კმაყოფილები ვარ. ადრე დალახი იყო, ცუდი გზა იყო. ეხლა რომ იყნება ასფალტი, კარგია. ორი ოქრო ერთი